ავარია პასუხისგებლობა гараჟის და არამხოლოდ гараჟის ქვეყნის საქმეების მოგვარებაში ეკისრება ხელისუფლებას. ხელისუფლება არის ვალდებული, რომ ყველა, აი, ასეთ სადაო საკითხთან დაკავშირები თვითონ აწარმოს მოლაპარაკებები. სამწუხაროდ დავიდ გარეჯის პრობლემასთან მიმართებაში, აი მე რასაც ვაკვირდები, რა 1996 წლიდან მოყოლებული, ოდესაც პირველად შეიქმნა დელიმიტაცია, დემარკაციის კომისია. ხელისუფლება ცდილობს, რომ რაღაცნაირად გადაავადოს ეს პროცესი, იქიდან გამომდინარე, რასაც უროლია საკმაოდ რთული მოსაგوارებელია. ანუ მათ არა აქვთ რაღაც استراتეგიული გეგმა შემუშავებული, რომლის استراتეგიული გეგმის მიხედვითაც უნდა იმოქმედონ. და დღევანდელმა ხელისუფლებამაც აჩვენა ის, რომ მასაც არა აქვს ანალოგიური استراتეგიული გეგმა და ის მოქმედებს არჩევიდან არჩევნებამდე. ანუ აი ახლაც მე ესეთი წარმოდგენა მაქვს რომ ხელისუფლება ცდილობს რა გარცნაერად გადაააგოს ეს მოვლენები მომავალი წლის არჩევნებამდე რომ მას რაიმე პრობლემები არ შეექმნას და ეს მიდგომა ნამდულად არ არის სწორი ერთი კუთხე ის არის, რომ სამოქალაქო პროტესტი არის აუძილებელი და დაშებული ფორმაც არის და მე თვითონ ეს მისი აუძილებლობა დადგა ამჟამად, როდესაც ბოლოდროს კიდევ ერთხელ გამჟღავნდა ის, რომ ხელისუფლება არ არის გამჭირვალე, ის რაღაცებს მალავს და აქედან გამომდინარე აქტივისტები ყოველთვის უნდა იღებდნენ რაღაც აქციებში მონაწილეობას, რათა ფორმაში აყოლ ამყოფონ, ასე ვთქვათ, ხელისუფლება და არ მისცენ იმის casualeba, rom is modundes da iseve sadgat shorts periodshi gadados am sakitris mogvareba. Imitoro ak davamatebdi imasats, es zalyan sakhipatoa titon khelisuflebis atvis. Ik zalyan advili aris garechi, magalitad raime provokaciis moqobad, sul 1-2 er, adaminis mier. Amas bevri adamiani arjirdeba absoluturat. Meorem khruche ro shevchedot ekla და მისი სპირებას აზერბაიჯანული მხარის აქტივისტებთან. ისინი ფაქტობრივად აქტივისტები არ არიან. ისინი არიან ხელისუფლების მიერ მართული ჯგუფები. აზერბაიჯანში სამწუხაროდ ჯერჯერობით სამოქალაქო სექტორი არ არის ჩამყალიბებული და თუნდაც ის ფაქტი, რომ ჩიჩხიტური სკუშკამდე ასე დაჩქარებული ტემპებით მიიყვანეს გზა, ეს არის იმის მაჩვენებელი, რომ თვითონ აზერბაიჯანის ხელისუფლება უკეთებს ორგანიზება აი იმ აქციას, რომელიც გადაწყვეტილია ჩატარდეს гараჟის ტერიტორიაზე 28 მაისს, რომელიც არის აზერბაიჯანის დამოუკიდებლობის დღე. აქედან გამომდინარე, ქართველი აქტივისტები და თავისი მოქმედებით შეძლებენ გავקფეული გავლენა მოახდინონ ჩვენი ქართული ხელისუფლებისქმნებებზე. მაგრამ მათ არანაერი გავლენის მოხდენა არ შეулიათ უცხოური სახელმწიფოების ხელისუფლებაზე ამისთანა აქციებით, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ისინი რომლից გამდუიან აქციის ჩასატარებლად არიან აზერბაიჯანელი მოქალაქეები, რომლებიც არიან მარტივად მართული აზერბაიჯანის ხელისუფლების მიერ და მათ მარდა აპირისპირება. მე არ მგონია, რომ ამის შედეგს მოიტანდეს, მით უმეტეს, რომ დღეს სამწუხაროდ ის ტერიტორია, სადაც ისინი ამ აქციის ჩატარებას აპირებენ, დაბარეობს აზერბაიჯანის მიერ კონტროლირებულ სექტორში და აქედან გამომდინარე, ჩვენ უბრალოდ ალბათ უფლებაც არა გვაქვს, რომ დაуშალოთ, იქ მოвидნენ და რაღაცა აქცია გამართონ, მით უმეტეს, როდესაც იმას უკავშირებენ თავიანთი დამოუკიდებლობის დღეს. აქედან გამომდინარე, ეს არის საალიამ საფრთხილო, რომ ბოლო-ბოლო აი ამგვარი დაპირისპირები არ გადაიზარდოს ევრონებათა შორის შუხში, რომელიც იქნება ყველაზე საოლალო შედეგი, ალბათ იმისა, რასაც არ უნდა მომولدეთ მომავალში. ალბათ დავით გარეჯი მართლაც და დამარხული ნაღმე არის საქართველოს აზერბაიჯანის ურთიერთობებს შორის და ამას ორივე თavroba ხდება სფათშურის ძალიან კარგად მაგრამ czymთვის gaugebari არის აზერბაიჯანმული მხარის აი ეს ხისტი მკმედებები რომლებსაც განსაკუთრებით ბოლო პერიოდში ის ამჟღავნებს ეხლა ავიღოთ თვითონ ის ფაქტი რომ განახლდა რა დელიმიტაცია დემარკაციის კომისიების მუშაობა ეს ძალიან კარგი არის შესაბამისად აზერბაიჯანულ მხარეს ლოგიკურად თავი უნდა შეეკავებინა რაღაც პროვოკაციული ნაბიჯი ESP-სგან და სიტუაციის გამწვავებისაგან. მაგრამ ბოლო მოკლე პერიოდში ერთთვის გამვლობაში ის უკვე წავიდა ორ პროვოკაციაზე. და ეს ორი პროვოკაცია მიუითითებს იმაზე, რომ აзербайджанული მხარე რატომღაც არ ფრთხილობს საქართველოსთან ურთიერთობაში ცდილობს თავისი ზალა აჩვენოს ჩვენს ხელისუფლების და იმ დროს, როდესაც აქ რეალურად ამ ზონაში უნდა დღემდე მოქმედებდეს სტატუს კო, randomNumbers-ჯერ შეუთანხმებელი ტერიტორია და მოდით, გაბედულად თქვათ, არამხოლოდ შეუთანხმებელი სადაო ტერიტორია არის, ამ სტატუს კოს დაrwoa არ შეიძლება. აზერბაიჯანის მთავრობა მაინც ცდილობს გარკვეული უპირატესობის მოპოვებას, რაც ძალიან ცუდი არის. ეს უნდა ჭატარდა საქართველოს ხელისუფლებამ და მაგალითად როგორ აზერბაიჯანის მilli მეჯლისმა სპეციალური შექმნა მიუძღვა მიუძღვნა დავით გარეჯის საქმეს. ჩატარდა ჩვენთან პარლამენტში რამემ ზგავსი ამისი არ ჩატარებულა აბსოლუტურად. វិញ მომოფიციალურმა პირმა სერიოზული განცხადება გააკეთა სიტუაციის შესახებ, არ გაკეთებულა. მე მგონია რომ აი ასე დამალვა, გაუმჭვირვალობა, მოულაპარაკებების პროცესში, რომელიც გასაგებია, რომ ისი ყველა დეტალი არ უნდა იყოს გასაჟაროებული, მაგრამ ზოგადად სიტუაციაზე, თუნდაც რაცა სწორი ინფორმაციის მიწოდება მოკალაკეებისათვის არის ვალდებულება ყველა თავრობისა, მათ შორის პირველ რიგში მე ვამბობ საქართველოს მთავ ობისა ცხوانAIR-ად ეს დამატებით რაღაც ეჭობს, იწვევს და ამ ეჭებიდან გამომდინარე, სწორედ ის სამოქალო აქტიობა კიდევ უფრო მეტად გაძლიერდება და კიდევ შეიძლება რადიკალური ზომებიც კი მიიღოს. დავით гараჯი ქართველებისათვის ეს არის შეუფასებელი საგანძური და ამას მე მართალი გითხრათ არ وانბუფი ზეპირციტყაობით იმიტომ რომ ჩემი ჯგუფის წევრ ერთ-ერთად უკვე 30 წელია რაც ამ ტერიტორიაზე მუშაობდა ძალიან კარგად სიღრმისეულად ვიცი თუ რამდენა უზარმაზარი სიმდიდრე არის ჩადებული გარეჯის ტერიტორიებში ეს არის თუნდაც ყველაფერს რომ თავი დავანებოთ გარეჯი სახელი უკავშირდება ევრონულ მოზრაობას ევრონული მოზრაობის გამძაფრებას მის დაצღებას აქეთან გამიმდინარე ის ძალიან მტკივნეული საკითხი არის ყველა ქართლისათვის ის არის ერთ-ერთი უნიკალური შენოვანესი, სასულიერო ძეგლი, სულიერების ძეგლი, მოგეხსენებათ, აქ 6000 garajeli beri ikna ganadgurable, gardamisa Turkselchukebe's dros iqo, asve sakmalu didi danakargebi berebis mkhridan. Magram bolodros David Gareji titkosda armatsarmoadgendes did interesisa gans azerbaijanelebis advis, magram ის მათვისაც გახდა მნიშვნელოვანი, ექიდან გამოდინარე რომ აზერბაიჯანელებს არ აქვთ ისეთი სიღრმისეული ისტორია, როგორც გვაქვს ქართველებს. აქედან გამომდინარე, ისინი ბუნებრივად ცდილობენ, რომ რაღაც მოძებნონ ისეთი, რომელიც მათ ისტორიას უფრო საინტერესოს, უფრო სიღრმისეულს გახდეს და აი გაუჩნდათ შანსი, ხო? ისინი აცხადებენ, რომ არის ან ალბანელების მონკვიდრეები, შესაძაბამისა დავით გარეჯი არის ალბანური წეგლი, ეს არის არაჩეულებივი საერთაშორისო დონეზე აღიარებული წეგლი და დავით გარეჯის მეშვეობით მათ სურთ თვით დამკვიდრება. აქედან გამომდინარე, უკვე ინტერესში არის აზერბაიჯანის არამხოლოდ სახელმწიფოსი, არამედ ერისაც, რომ რაღაცნაირად დაეუფლოს ის ამ ტერიტორიას და აი ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა, რომელიც ხელს უშლის კონფლიქტის მოგვარებას.